მეგახლავართ ნატალია ჩინჩალაძე, დავამთავრე ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მექანიკა-მათემატიკის ფაკულტეტი. ამჟამად გახლავართ ამავე უნივერსიტეტის ილია ვეკუას სახელობის გამოყენებითი მათემატიკის ინსტიტუტის დირექტორის მოადგილე და ზუსტა საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა ფაკულტეტის ასოცირებული პროფესორი. მათემატიკით დაინტერესებული ვიყავი სკოლის ასაკიდან, რამაც გადამწყვეტინა მექანიკა-მათემატიკის ფაკულტეტზე სწავლის გაგრძელება. გამოყენებითი მათემატიკა იყენებს მათემატიკის ისეთ მიმართულებებს, როგორიც არის ალგებრა, დიფერენციალური განტოლებები, ანალიზი, რიცხვითი მეთოდები, ალბათობის თეორია და სტოქასტური მათემატიკა. მეორეს მხრივ აუცილებელია, რომ ის სხვადასხვა მოვლენებზე დაკვირვებით მან შესძლოს აი ამ მოვლენის ამღწერი მათემატიკური მოდელის შექმნა, რა თქმა უნდა შესაბამისი დარგის სპეციალისტებთან ერთად. ამ მოდელმა შეიძლება მიგვიყვანოს სრულიად ახალ ამოცანამდე, რომელზე გამოკვლევაც საშუალებას გვაძლევს გავაკეთოთ პროგნოზირებაც, რა შეიძლება ამა თუ იმ მოვლენას მოყვეს. ჩვენს ინსტიტუტში მუშავდება შემდეგი სახის პრობლემები. პირველი, ეს არის პრაქტიკაში გავრცელებული რთული გეომეტრიის მქონე სხვადასხვა სახის კონსტრუქციების მოდელირება და განგარიშება, ჰიდრომეტეოროლოგიური ამცანების მოდელირება, შავი ზღვის სანაპირო ზოლში, კერძოდ საქართველოს აკვატორიაში მავნე ნივთიერებების გავრცელების რიცხვითი მოდელირება. აქტიური ხდება მათემატიკის გამოყენება, მაგალითად ბიოლოგიაში პირადად მომიწია ერთ-ერთ საერთაშორისო პროექტზე მუშაობა იტალიელ კოლეგებთან ერთად და სხვადასხვა ამოცანებთან ერთად. ამ პროექტზე მუშაობა გულისხმობდა ბიოლოგებთან ერთად შექმნილი მოდელის გამოკვლევას, რომელიც ბიოფირებს ეხება. გარდა ამისა, აქტუალურია ძალიან ბოლო წლების განმავლობაში გამოყენებითი მათემატიკის მიმართულებით მიღებული შედეგების გამოყენება სამედიცინო დიაგნოსტიკურ სფეროში. ეს გულისხმობს სასწრაფოდ, რომ თქვათ, ვაკვირდებით რომელიღაცა დაავადებას, ამ დაავადების შესაბამის მათემატიკური მოდელი იქმნება. რა თქმა უნდა, მოდელში გათვალისწინებულია ყველა ის ბიოლოგიური პროცესები, რომელიც საფუძვლად უდევს ამ დაავადებას, და ამ მოდელზე დაკვირვება და ამ მოდელის შესწავლა საშუალებას გვაძლევს ოპტიმალურად დაიგეგმოს მკურნალობა. რაც შეეხება უნარებსა და პირობულ მახასიათებლებს, როდესაც ადამიანი გადაწყვეტს იმუშაოს გამოყენებითი მათემატიკის მიმართულებით და კვლევები აწარმოოს ამ მიმართულებით, აუცილებელია პირველ რიგში ისევ და ისევ შრომის მოყვარეობა, მუდმივი სწრაფვა სიახლის ძიებისკენ, იმის უნარი, რომ მოვლენებზე დაკვირვების შედეგად გარკვეული მოდელი შექმნას მათემატიკური. მოთხოვნა არსებობს გამოყენებით მათემატიკოსზე დასაქმების მხრივ, როგორც საჯარო, ასევე კერძო სტრუქტურებში და სამეცნიერო ცენტრებში. უნდა აღნიშნოთ ისიც, რომ ჩვენი ინსტიტუტის ყოფილი თანამშრომლები დაკავებულები არიან როგორც საქართველოში, ასევე საზღვარგარეთ, როგორც სამეცნიერო ცენტრებში, ასევე კერძო სტრუქტურებში, საჯარო სამსახურებში. შეიძლება ითქვას, რომ გამოყენებითი მათემატიკა, ეს არის მუდმივად განახლებადი და საკმაოდ აქტუალური მიმართულება. ყველა იმ მიმართულებაზე, რომელიც ჩამოთვალეთ, მიმართულების გარშემო ინსტიტუტში სრულდება როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო პროექტები. ამ პროექტებში აქტიურად მონაწილეობენ ახალგაზრდა მკვლევარები დოქტორანტებისა და მაგისტრანტების სახლში. გარდა იმისა, რომ მოეთხოვებათ შრომის მოყვარეობა, აუცილებელია, რომ ჰქონდეთ იმის უნარი, რომ მუდმივი სწავლისა და სიახლის ძიების პროცესში იყვნენ.